მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა თქვენთვის. ჩვენ ერთად ვკითხულობთ ტაროს თქვენი მომავლისთვის. თქვენ თვითონ წაიკითხავთ ტაროს, ჩემი დახმარებით რა თქმა უნდა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Ეს არის თქვენი ინფორმაცია. Და პირველი შეკითხვა. ყველას გვინდა ბედნიერება, რაღაც სწორფილი, კარგი, ნორმალური, ყოველ შემთხვევაში ნორმალური ცხოვრება. Ну, ай, რაღაცა ცხოვრების მინიმუმი მაინც ოქონეს ადამიანს, რაღაცა ისეთი. კმაყოფილი. Ну, ყოველდღიურობა არ იყოს ესეთი დატვირთული იმ ფიქრებით, რომ აი ახალი სამსახური როდის იქნება, საიდან ვიშოვო ეს ფული, რამე შეიძლება რა ვიწროთ ვცხოვრობ, ფართობის ბინის გაფართოვება, ახალი ბინის ყიდვა, მოკლედ უამრავი პრობლემა აქვს ადამიანს, ხო? უამრავი. მოდით ნახოთ, აი შანსები, პერსპექტივები, აი ამ თქვენი ჩანაფიქრების რამდენად გაქვთ. მომავლის პროგნოზი, უახლოესი 2 წელი. თქვენი ჩანაფიქრები. უბრალოდ ჩანაფიქრი, უმთავრესი პირველი ჩანაფიქრი. თქვენი პირველი ჩანაფიქრის პერსპექტივა. ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. თქვენი პირველი უმთავრესი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა არის აი აქ. ამოვიდა თასების მეფე. კმაყოფილება, მიღწევა, ინფორმაცია, არკანის ინფორმაცია, რომელიც პასუხობს თქვენს შეკითხვას. კი, შესაძლებელია შესრულება თქვენი ჩანაფიქრის. გზა, რა გზას გაივლით თქვენ ამ ჩანაფიქრის ასრულებამდე, ნახოთ, როგორ ხედავს ამ გზას. ამოვიდა მეორე მეფე. ფინანსების, მონეტების მეფე. გზა, რომელსაც თქვენ გაივლით. ეს არის თანადგომა. შეიძლება მამაკაცის, შეიძლება ბანკის, ну რაღაცა სტრუქტურ, რაღაც სახელმწიფო სტრუქტურის. ან შეიძლება მემკვიდრეობაც იყოს. მემკვიდრეობა, რომელიც თქვენ გადმოგეცემათ. ყოველ შემთხვევაში გზა აი ამ თქვენი ჩანაფიქრის შესრულებისთვის არის ასე. ორი მეფე ამოვიდა. ორი. და როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ ამ ჩანაფიქრთან ჩანაფიქრის ასრულების მომენტში? ჩანაფიქრის ასრულების პერიოდში როგორ ხედავთ თქვენ ტარო თქვენი კმაყოფილება? თქვენი კმაყოფილება. ხედავთ ხო? ეს არის მიზნების მიღწევა. Ну, თქვენი ძალიან უზარმაზარი სიხარული. მგონი ხდებით, ეს არის ტაროში უმაღლესი ბოლო არკანი. და ნიშნავს, აი ესე იგი, სამი არკანი ამოვიდა. მიზნის მიღწევა, გზა ამ მიზნის მიღწევამდე და მიზნის მიღწევის მერე თქვენი კმაყოფილება. ორი მეფე ამოვიდა. თასების მეფე, მონეტების მეფე და ბოლოს აი ეს სამყარო, 21 არკანი. მიზნის მიღწევა. Мне гони ხვდებით თქვენს, რომ არის უზარმაზარი პერსპექტივა თქვენი მიზნების მიღწევის. შემდეგი შეკითხვა. შემდეგი შეკითხვა. ესე იგი, ერთი უმთავრესი პირველი სურვილი იყო ეს, რაც იყო. ყველა სხვადასხვა სურვილი გაქვთ. შემდეგი სურვილი რა იყოს? შემდეგი შეკითხვა. სამყაროს თანადგომა. მოდით ნახოთ სამყაროს თანადგომა და წყალქვეშა დინებები.
Rasan unda iqot ptkhilat. Rasan unda iqot ptkhilat gzaze. Am surulis miqtsevistvis. Gzaze rasan unda iqot ptkhilat. Tkveni sisuste aris umokmedoba, pasiuroba. Tkveni unda ebrzolot tkvens tavs, rom es ar daushvat. Razats adre aketebdit, razats adre rogor nabijebsats dgavdit adre, im nabijebis gadatkma ekhla agar gamugadgebat da ar tsagadgebat. Tsalkhvisha dinebebi, anu dabrkolebebi რაც თქვენ შეგიშლით ხელს თუ თქვენ იგივეს გააკეთებთ ამ წარმატების გზაზე. Რა შეიძლება მოგიტანოთ აი ამ ნაბიჯებმა? Ეს არის კარმული არკანი და აქ არის დაფარული ინფორმაცია, ვნახოთ. Რა შეიძლება მოგიტანოთ იგივე ნაბიჯების გადადგმა? იგივე ნაბიჯების გადადგმა. Აი, ნახეთ, რა შეიძლება მოგიტანოთ? Situației scartuleba. Ubraut situația da pixireps amtquens nabijeps, amtquens axils, amtquens midgomeps, da ubraut heli shegeshleba tquen am gzaze, tsarmatebis miqzevashi. Da sheleba verts miaghziot. Aseti nabijebit. Amitom amasan unda iqot ptkhilat. Esegi shegitva iqo aseti. Tsqalkvesha dinebebi. Ის დაბრკოლებები, რაც შეიძლება შეგხვდეთ თქვენ გზაზე. Ეს არის იგივე სისუსტეები, თქვენი პიროვნული სისუსტეები, რამაც შეიძლება თქვენ შეგიშალოთ ხელი. Ეხლა ვნახოთ ადამიანები, რომლებიც შეიძლება ასევე ხელის შემშლელი ფაქტორები იყვნენ ამ გზაზე, წარმატების გზაზე. Ადამიანები, ვინ შეიძლება შეგიშალოთ თქვენ ხელი? Vin შეიძლება თქვენ შეგიშალოთ ხელი. Ან რა? Აქ ჩანს პიროვნება. Პიროვნება, რომელიც ელოდება რაღაც ფინანსებს, თითქოს ფინანსური ინტერესი აქვს. Რაღაც აი ესეთი, შეიძლება თქვენ იყოთ, შეიძლება თქვენ იყოთ, რაღაც ფინანსური ინტერესი გაქვთ რაღაც, მაგრამ უმოქმედობა, პასიურობა ჩანს. Ეს ისევ თქვენი რაღაც დამახასიათებელი თვისება ჩანს აქ. Არის აგრეთვე პიროვნება, რომელსაც თქვენს მიმართ არის აქვს გრძნობები. გრძნობები, სერიოზული, რომანტიკული გრძნობები. Ის ნაბიჯებს დგას სხვათა შორის თქვენსკენ და იცით რა არის? Აბა ვნახოთ. Cum ar arăta dacă am și rebuli ai est, când ce-a napictan? Ceans mama gații, mama gații, ceans romelii citcos helișem și reli, ai am bednire bis gzaze, ai cit? Mama gații gășilit helst, când am bednire bis gzaze. Da, idev შეიძლება შეგიშალოთ ხელი, როგორც გითხარით, აი ამის წინ თქვენმა რაღაც ჩვევებმა, სიზარმაცემ, უმოქმედობამ. Და რაც არის კიდევ რაღაც თვისება, რომელიც არ გამოადგება ამის საქმეს, რასაც თქვენ ადგეხართ. Და ვნახოთ სამი კარტი რას გეტყვით. Სამი კარტის ინფორმაცია. Სამი კარტის ინფორმაცია რას გეუბნებათ? Erti. Ori. Da. Sami. Ceas cu enizei mi da gamar ceva. S-a putar tauze. Ეს უკვე მომწონს საკუთარ თავზე გამარჯვება და წარსულში რომ ტოვებ აი ამ ძველ რაღაცებს ესეც მომწონს წარსულს ემშვიდობებით
და მომავლით ცხოვრობთ, ეს მშვენიერია. Აი ეს რასთან დაკავშირებით ამოდის. Წარსულში რჩება პრობლემა, თქვენი პრობლემები. Da, ესე სიხარული რასთან დაკავშირებით ამოდის. Სიხარული ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით. Იმუშავებთ, გექნებათ, არ იმუშავებთ, არ გექნებათ. Ფინანსები, რომელიც თქვენი შრომით უნდა გამოიმუშაოთ. Და შუაში აი ეს გამარჯვება, გვირგვინი. Ნახეთ, ფინანსები ისევ სავსე, სისავსე, ოჯახის სისავსე. Სხვათაშორის, აი ამ არკანთან დაკავშირებით უნდა იყოთ ფრთხილად. Იმ ხელა წარმატება ამ არკანში და იმ ხელა ფინანსური ენერგია ტრიალებს, რომ აი ამასთან უბრალოდ ფრთხილად უნდა იყოთ, რომ არ გახდეთ ამპარტავანი, არ გაგაფუჭოთ თქვენ ამ წარმატებამ, არ გაგაფუჭოთ თქვენ ამ სიკეთემ, ღვთის მადლმა, ძალიან დიდმა მადლმა. ეს უნდა მიიღოთ თქვენ, იცით როგორ? როგორც აი გამოსაცდელი. Ესმის გამოსაცდელი, აი როგორც საშიშროება, აი როგორც თევზს რომ ჩაუგდებთ ანკეს სატყუარათი, ხო? Თევზი ხო მიდის მასთან, ამ სატყუარასთან, რომ შეჯამოს საჭმელი, მაგრამ ამ დროს ნებადური რას აკეთებს? Იღებს ამ ანკეს და ამოაგდებს თევზს, ფაქტიურად ატყვევებს მას. Ასეთნაირად თევზი იღუპება. Ესეც არის ერთგვარი სატყუარა. Თუ თქვენ გონივრულად მიუდგებით ამ საკითხს და თავში არ აგივარდებათ, თუ გაწონას სწორდებით, თუ გულში ჩაიხუტებთ აი ამას როგორც ღვთის მადლს და არა როგორც ფულს, მაშინ ყველაფერი სხვანაირად იქნება. Თქვენ აი ამ მადლში უნდა დაინახოთ მადლი, რასაც ქვია და სიკეთე, ღვთის საჩუქარი, რომელსაც თქვენ იმსახურებთ რაღაცის გამო. Და თქვენ ამას არ უნდა შეხედოთ როგორც მატერიალური მიწიერი რაღაცა, მარტო ფული არ უნდა დაინახოთ მასში. ეს ფული თქვენ უნდა მოახდინოთ აი ამ ფულის, როგორ გითხრათ, აი კეთილად გამოყენება. იყავით ქველმოქმედი იყავით. Რასაც ვიღებთ ჩვენ, ხო, შემოსავალს, იქიდან 10% უნდა გასცეთ. ეგლესიურათაც ასეა და ყველაფერში ასეა. სამყარო ითხოვს სამაგიეროს. რატომ იცით? Მოგცათ მადლი, გაჩუქათ მადლი, გარგუნათ, ღირსად ჩაგთვალათ, რომ ეს მადლი თქვენზე გადმოსულიყო, თქვენც მადლობა უნდა უთხრათ, უნდა გასცეთ და უნდა წარმოთქვათ ეს სიტყვები. სამყაროს ვალი გასტუმრებული მაქვს. მიხვდით, ხო? სამყაროს ვალი გასტუმრებული მაქვს. ერთი მეათედი უნდა გასცეთ აი იმ შემოსავალიდან, რასაც აიღებთ. ეს იქნება ხელფასი, თუ რაც იქნება, აი ესეთნაირად. ერთი მეათედი პროცენტი. ხო, მოკლედ, აი ეს არკანი ამოვიდა, საკმაოდ ძვირფასი ინფორმაცია, საკმაოდ წარმატებული ინფორმაცია თქვენთვის. Da, ამოდის აი აქ, მოკლედ, აი აქ რუტინული სამუშაო გაქვთ და აი ესეც ზეიმი და მიიღებთ აი ასეთ რაღაც ბონუსებს სამყაროდან, დიდი საჩუქარი. Აქ მოიაზრება უძრავი ქონება, აქ მოიაზრება პირადი საკითხების მოწესრიგება, ცოლქმრობა, დაოჯახება, შვილები, გამრავლება. Ყველაფერი მოიაზრება აი ამ არკანში, იმიტომ გეუბნებით, რომ ეს ყოველმხრივ ძალიან ძვირფასი არკანია. Და ამასთან უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად, მოფრთხილებულად, ეს არის დიდი მადლი. ლატარიაში რომ იგებენ დიდ ფულს, როგორ ფიქრობთ თქვენ, არის თუ არა ეს ტვირთი ადამიანისთვის? ტვირთი. Ალბათ თქვენთვის გაუგებარია, ხო, რას ვამბობ. ლატარიას მე შეგნებულად არ ვთამაშობ, რატომ იცით? Შეიძლება მოვიგო, მით უმეტეს მაქვს მე პერსპექტივა, რომ ტაროზე მაგალითად გავშალო, გამოვთვალო რაღაცეები და ვითამაშო. Შეიძლება მოვიგო ჯეკპოტი. Არ არის გამორიცხული. Მაგრამ
მერე ის ჯეკპოტი, მერე ის იგივე ღვთის მადლი. Რას მომთხოვს მე? Მე ხო არ ვიცი. Საშიშია. Შეიძლება რაღაც მომთხოვოს, რაღაცა ფიზიკურად, ან ჩემი ჯანმრთელობა, ან ჩემი არ ვიცი, არც კი მინდა გაფიქრება. Სამაგეროდ შეიძლება რამე მომთხოვოს, ამიტომ არ მინდა მე ეს. Რაც მაქვს, აი ეს მცირედი ისიც საკმარისია. Ანუ რისი თქმა მინდა, როცა სამყაროდან ვღებულობთ, აი ამხელა საჩუქარს უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად. ჩვენ მარტო საჩუქარი არ უნდა დავინახოთ, ჩვენ უნდა დავინახოთ ის, რომ აქ არის ჩადებული რაღაცა გამოსაცდელი ჩვენი სულის. როგორ ჩავაბარებთ ამ გამოცდას? Არ გაგვიფუჭოს სული გესმით, აი ამ ძალიან დიდმა მატერიალურმა მიწიერმა ცდუნებამ? არ გაგვიფუჭოს სული? სამყაროს ჭირდება ჩვენი სუფთა სული და არა აი ეს ფულით გახარებული სული, ხო? Ფული არის უბრალოდ სატყუარა, რომ აბა როგორ გაუძლებს ჩვენი მენტალიტეტი, ჩვენი გონება, ჩვენი სული როგორ გაუძლებს ამ ცდუნებას? მიხვდით, რასაც ვამბობ, ალბათ გამგები მიხვდება. დიდი სიმდიდრე სულაც არ არის ბედნიერება. დიდი სიმდიდრე არის გამოცდა, სულის გამოცდა. დიდი სიმდიდრე იწვევს სულის ხრწნას გარკვეულ ადამიანებში. მაგრამ თუ ადამიანი არის მაღალ დონეზე მენტალურად განვითარებული, მისთვის ეს მატერიალური სიმდიდრე არაფერს არ წარმოადგენს. Absolutura caracters. Mistuis simditre ikneba kholot, ra itsit, stavla, magalitat tsodnis mireba, ganvitareba, sulierat ganvitareba. Aseti adamiani puls arts gaacherebs sakhshi, mas gasems kvelmokmedebashi. Imitoro pulis didi puli es ari simdzime sulistvis, rom gaithvalisinot ise. Magram amavedros zalyan sajiros da zalyan autsilebelits. Ზომიერების ფარგლებში ადამიანს უნდა კონდეს ისეთი ცხოვრება, რომ აი აუცილებელი პირობები უნდა კონდეს: სახლი, ბინა, უნდა შეძლოს სწავლა, განვითარება, საყვარელი საქმის დაწყება, საყვარელი საქმის განვითარება. აი ამას უნდა მოახმაროს ეს ფული, თუ მას ხელში ჩაუვარდება, ასე ვთქვათ, ეს ფული გართობაში. Რამდენი ვიცით ჩვენ ასეთი ადამიანი, ვისაც ძალიან კარგი დედმამა ყავთ და ხელსაც არანძრებენ ეს ახალგაზრდები, მთლიან დამოკიდებულები არიან თავიანთ მშობლებზე, თავიანთ მშობლების ფულზე და იწყებენ ნარკომანობას, ლოთობას, უზნეო ცხოვრებას. ასეთი ადამიანები უბრალოდ ვერ აბარებენ გამოცდას და ძალიან, ძალიან უბრალოდ ხდებიან ასეთი დემონის მსხვერპლი. რასაც ქვია მამონა, ფულის დემონს ქვია მამონა. კარგი, შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ და მიყურეთ. ფრიად კარგი ინფორმაცია ამოვიდა მათთვის, ვისაც სასიცოცხლოდ ჭირდება ფული და რაღაც კეთილდღეობა, რაღაცა დონის კეთილდღეობა. Და კიდევ ერთხელ შევახსენებ ამ ადამიანებს, რომ ჩაგივარდებათ თუ არა აი ესეთი მადლი ღვთისა ხელში ფინანსების სახით, იყიდეთ მხოლოდ საჭიროება, რაც თქვენთვის აუცილებელია. თუ თქვენ არ ხართ მენტალურად ისეთ დონეზე, ნუ შეეჭიდებით ფუფუნებას, გაუფრთხილდით თქვენ სულს, იფიქრეთ უფრო მენტალურ განვითარებაზე. შეიძინეთ აუცილებელი, რაც არის მაგალითად ბინა და სამსახური და ნუ რაღაცა ესეთი. Კარგით, შემოკარგო, ძალიან გავიგრძელდა ეხლა საუბარი. მიხვდით ალბათ, რასაც ვამობ და საითაც მიმყავს მის საუბარი, რისთვისაც უნდა იყოთ ფრთხილად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დალაიქეთ. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული.
ასეთნაირად დაგემშვიდობებით დროებით მომავალ შეხვედრამდე.